ორი ქვეყნის პარტნიორულ და მეგობრულ ურთიერთობებზე ისაუბრეს ირაკლი ღარიბაშვილმა და ილჰამ ალიევმა ერთობლივ ბრიფინგზე, რომელიც პირისპირ შეხვედრის დასრულების შემდეგ გაიმართა. ბრიფინგზე ითქვა, რომ საქართველო და აზერბაიჯანი კრიტიკულად მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ევროპის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ეს როლი ყოველდღიურად იზრდება. აზერბაიჯანი არის არ მხოლოდ ჩვენი მეგობარი და მეზობელი, არამედ ძალიან ძლიერი სტრატეგიული პარტნიორი, სავაჭრო პარტნიორი მრავალი წლის განმავლობაში. ჩვენთან ერთად გვაქვს განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მნიშვნელობის პროექტები, რამაც კიდევ უფრო მეტად დააკავშირა ჩვენი ერები. საქართველო მოგეხსენებათ არის ძალიან სანდო სატრანზიტო ქვეყანა, სატრანზიტო პარტნიორი ქვეყანა. ამ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებისთვის ვმუშაობთ ახალ ინიციატივებზე, როგორიც არის მაგალითად შავი ზღვის ელექტროკაბელი, იმის რომ განმავითაროთ ეგრეთ წოდებული მწვანე კორიდორი. საქართველოს და აზერბაიჯანს აქვს დიდი პოტენციალი, რომ მიაწოდოს ევროპას მწვანე განახლებადი ენერგია, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პერსპექტიული, ეს არის მომავალი და ამმართულებით რა თქმა უნდა ჩვენ ორივე ქვეყანამ უნდა მეტი ინვესტიცია ჩავდოთ. ვისაუბრეთ რთულ ვითარებაზე, რომელიც არის უკრაინაში ომის გამო. ეს ბუნებრივია ზრდის რისკებს ქვეყნებისთვის. ასეთი გამოწვევა არ ყოფილა ევროპაში მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. ჩვენი მთავარი ამოცანა, ჩვენი მთავარი ინტერესი არის მშვიდობის, სტაბილურობის შენარჩუნება, რაც არის საფუძველი მეტიკეთი დღეობის ჩვენი ხალხებისთვის. შუა დერეფნის განვითარების შესახებ ჩვენ მუშაობთ ერთობლივად, კოორდინირებულად ამ მიმართულებით. ჩვენი სურვილი არის, რომ წლების განმავლობაში, უახლოეს მომავალში ყველა ის ასე ვთქვათ ბარიერი მოიხსნას. უნდა განვითაროთ ერთობლივად ინფრასტრუქტურა, ვაპირებთ დავიწყოთ წელს ანაკლიის პორტის მშენებლობა. ასევე ჩვენ ერთ წელში დაახლოებით დავასრულებთ რკინიგზის გაფართოების პროექტს. მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის მიმართულებით. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხელშეუწყობს და გაზდის ტვირთბრუნვას ჩვენი რეგიონის მიმართულებით. ასეთი თბილი მეგობრობით, ძმობით ჯერა რომ ძალიან ბევრ პროექტს განვახორციელებთ. შუა დერეფანი, აზერბაიჯანი, საქართველო ძალიან აქტიურები ვართ. მომდევნო ეტაპზე ამ დერეფანში ტვირთბრუნვა გაიზრდება და დამატებით ნაბიჯებს გადავდგამთ ამ კუთხით. როგორც გასულ წელს, ასევე მიმდინარე წელს რამდენიმე ვიზიტი განვახორციელე ცენტრალური აზიის ქვეყნებში და მალე კიდევ მივემგზავრები. ახალი ტვირთის გატარება მოხდება შუა დერეფნით და შესანიშნავი შესაძლებლობა იქნება ამ კონტექსტში. ყველა ადმინისტრაციული ზომა უნდა იქნას დანერგილი იმისთვის, რომ სატარიფო პოლიტიკა იყოს საერთო. ჩვენ უნდა გვქონდეს ერთიანი ხედვა და ამავდროულად მოვიზიტოთ გადამზიდავები და მივიღოთ ახალი მოცულობები. დღეს ამ საკითხზე ვისაუბრებთ და გავაგრძელებთ მუშაობას. ჩვენი კავშირები მოიცავს მრავალ მიმართულებას: თავდაცვას, განათლებას, კულტურას, ტურიზმს, ინფორმაციულ ტექნოლოგიებს, სოფლის მეურნეობას, ვაჭრობის გააქტიურებას. დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერის დღევანდელი ვიზიტი კიდევ უფრო მეტ წვლილს შეიტანს ამ ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობა და მოგესალმებით აზერბაიჯანში.